მეუფე მწირო აქრობის ჩაატარა ბოლოს. ლაზარეს შაბათს. შაბათს. გამოხდა ცხადაგების დროს. მე ვაქცემ გასავს. დაბლა მეუფე და შეგიძლიათ ნახოთ. ესწრებოდით ხადაგებას თქვენ? არა. ქვიშხეთის აღდგომის ტაძარში შაბათის ქადაგებისას მეუფე სვიმეონის თავდასხმის ადრესატი ხაშურელი მილიონერი და მისი გარემოცვა აღმოჩნდა. წმინდა სინოდის ოლიგარქმა წევრმა ამბიონიდან მრევლს უთხრა, რომ ლევან გამრიკელი, რომელსაც საზოგადოება ქველმოქმედად იცნობს, რეალურად ფარისეველია. ხაშურის საკრებულოს ყოფილ ვიცე-თავმჯდომარეს პოლიტიკური მიზნები აქვს და ქველმოქმედის სახელს პარლამენტში მოსახვედრად იყენებს. არაფერი, თვითონ კითხეთ მას, მე ხო არ გამილანძღავს, არა, მან გამლანძღა როგორც მითხრეს, შორის დონეზე ვიცი, ზუსტად არ ვიცი. თვითონ იყო მისული, ხარას კარიელია, ჩემი ტექნიკა მუშაობდა, უბრალოდ, მაგრამ ის კარიერი ჩემი არ არის, ტექნიკა იყო გაქირავებული, მუშაობდნენ და რატომღაც ეგონა რომ ჩემი ყოფილა როგორც მითხრეს. რა ვიცი, იქ უთქვია მე აუგად მომხსენებიო და მე ამბიონიდან იქ უთქვია თვითონ ხე როგორც მითხრეს, უთქვია რომ რა ვიცი, თურმე кайს ვაკეთებ და სიკეთეს ვაკეთებ. თურმე მომავალში არჩევნებისთვის წირდება და არ ვაკეთებ გული. ღმერთმა შეუნდოს, მე არ უნდა ვიძახდე მეუფეს ბაგას. მეუფეს ამბიონიდან დაუწყია გამრეკელის სუდად ცუდ კონტექსში მოხსენება, იმიტომ რომ პიარ სიკეთებს ამ ყველაფრით, ამ სიკეთებს როაკეთებს, ძიანო სიკეთე კი არა, პიარია რომ მას უნდა სადღაც მოხვედრა და მიტო. მილიონერი გამრიკელი მეუფის თავდასხმის ერთადერთი ადრესატი არ ყოფილა. მაღალი იერარქიის სასულიერო პირმა ამბიონიდან წვავედ გააკრიტიკა ზაზა მეზრიშვილიც. ის გამრიკელის დაფინანსებით მოწყობილ უპოვართა სასადილოს ხელმძღვანელობს. მეზრიშვილი მეუფეს კონკრეტულ ბრალდებებს უყენებს და ახსარების საიდუმლოს გათქმაში ამხელს. რას გვეჩის? ან ლევან გამრიკელის ასეჯი სამკაც, ან მე რას მეჩის? რა უნდა? თურმე აქედან რაღაც ფულებს ავჭა. სიამოვნებაში არც ხელფასი მაქვს, ეგრო ხაშურში ჩამოვიდა. ცალცალი კალოში ჩამოვიდა. დახეული კაბა ეცვა. დაუდეთით ყველა გვერდზე, წამოუწიეთ. მოიპოვა ისაც მოიპოვა, დიდება ფული, ყველაფერი და აქეთ შემოგვიტრიალ და ყველას. ეს რანაირი რა არის? 45 კაც ყვებავს ყოველ დღიურად. ეხლა რომ ედავებიან იმ რაღაცაებში თვითონ აი თუ შეძლებენ, რომ 23 კაც ყოველ დღიურად გაუკეთონ ის ყვება, რა ჩვენ გვაქვს. და თუ დაეხმარებიან, მაინტერესებს ძალიან ეს ყველაფერი. მთავარი არხის ინფორმაციით, ეპისკოპოს სვიმეონსა და ლევან გამრეკელს შორის უთანხმოება მიწის ნაკვეთის გამო დაიწყო. მიწის ნაკვეთი სოფელ მიწობში, გოგირდის აბანოებთან მდებარეობს. ჩვენი წყაროს ცნობით, მიწა გამრეკელის გარემოცვას ეკუთვნის. მეუფეს კი მისი საკუთარი ინტერესებისამებრ გამოყენება სურდა. გამრეკელთან დაკავშირებით არ ვიცი, ხომ გეუბნებით, მე არ ვიყავი და ვერ გეტყვი. მრევლმა რო დატოვა ტაძარი? ხო გეუბნებით, არ ვიყავი. ხაშურისა და სურამის ეპისკოპოსი დღეს კამერების წინ არ გამოჩენილა და არც კითხვებისთვის უპასუხია. ქვიშხეთის რეზიდენციაში ჩაიკეტა და კარი მთავარი არხის გადამღებ ჯგუფს არ გაუღო. მეუფემ მხოლოდ ადგილობრივი მედიის სატელეფონო ზარებს უპასუხა და ბრალდებები უარყო, თუმცა დაადასტურა, რომ მისი ქადაგება მილიონერ გამრეკელს ნამდვილად ეხებოდა. აბსურდის თეატრი, როგორ გეკაცდება. არ არ დაიდეთ ხა. ანუ ცხოვრებაში არ მეთხოვია ხა, მეთქმეს კიდე ხა, სადა პუილი არის. არაფერი კომენტარის გაკეთებას. მე თვითონ ჩემს სულიერშვილთან მე თვითონ გავაკეთე. კარგი? მეუფე სვიმეონი ქადაგების გარდა საზოგადოების ყურადღების ცენტრში დღეს მისი ბიზნეს საქმიანობითაც აღმოჩნდა. ლევან გამრეკელის გარემოცვის მტკიცებით მეუფე სურამში კულტურის სახლის ყოფილ შენობაში ფლობს სამშენებლო ტექნიკის ცენტრს. ხაშურში ყიდის საცხოვრებელ კონტეინერებს და აქირავებს კომერციულ ფართებს. მთავარ არხს ყველგან დაუდასტურეს, რომ ამ ბიზნესების უკან ნამდვილად მეუფე დგას. ტექნიკას აქირავებენ? არა, უკენ ის ასე, მე ყავ თავი. ვისი არის ეს? მამაოების. მეუფესი არის თვითონ? კი. ახლა ახი ყვენ ეს, წავიდე ახლა გავიდე. მეუფე იყო აქ? კი. ვისი მეუფესი არის? კი. მამაოები ნამდვილად მოდიან ხოლმე და მეუფეც კი ახლა. კი, კი, მოდიან. სადაც კონტეინერები დგას, ის ტერიტორია. ალბათ მაგათი დადეს და ვისი მაგათი ვისი? ქვეჩვენ მეუფესი? დიახ. სვიმეონის არის ეს ტერიტორია? ხო, ვინ არის ხაშურისისა პარტიის დემოკრატი? სურამისა და ხაშურის მიტროპოლიტმა სვიმეონ საკაშულმა მედიის და საზოგადოების ყურადღება გასულ წელს ძვირადღირებული ავტომობილის შეძენით მიიქცია. შაბათის ქადაგების შემდეგ ის ისევ კრიტიკის ქარცაცხლში მოექცა, თუმცა ღარიბი ხალხის მდიდარი სულიერი მოძღვარი ამ დრომდე ღია საუბრისგან თავს იკავებს. მთავარი კითხვა კი ისევ პასუხ გაუცემელია: რა გახდა ხაშურის საკრებულოს ვიცე-თავმჯდომარის და მაღალი იერარქიის სასულიერო პირის დაპირისპირების მთავარი მიზეზი?